ფონდის ანა ბავშვებისთვის ორგანიზების თბილისში გამოფენა გაყიდვა გამართა. გამოფენის მიზანი მძიმე ფსიქომოტორული და სხვა ქრონიკული დაავადებების მქონე ბავშვების დახმარება იყო. გამოფენაზე წარდგენილი გახლდათ ხელნაკეთი ნივთები, საღდგომო დეკორაციები, მაისურები, ლარნაკები. პროექტისთვის უამრავი ცნობილი არტისტი გაერთიანდა, მათ შორის იყვნენ ზურაბ ნიჟარაძე, ლევან ხარანაული, ქეთი მატაბელი, ქეთი მელქაძე და სხვა. ანი ბავშვებისთვის საქველმოქმედო ფონდი სულ ცოტა ხანია რაც გაიხსნა და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჩართულობა ყველა საზოგადოების. სულ მცირედი შეგვიძლია დავეხმაროთ პალიატიური მსურვების ქვეშ მყოფ ბავშვებს და ჩვენი შენაძენით მთელი ეს თანხები ჩაიცხება ამ ფონდში, რის შემდეგაც უკვე მოხდება ამ ბავშვების დახმარება მატერიალური სახით. სახელმწიფო უზრუნველყოფს მათ საწოლ დღეების დაფინანსებას და ასე შემდეგ, მაგრამ მათ კიდევ ბევრი რამ ჭირდება, რითაც ჩვენი ფონდით ვეხმარებით ამ ბავშვებს. ფონდი ახალგაზრდა ფსიქოლოგებს კომპეტენციის ამაღლებაში დაეხმარება, რაც მსგავსი საჭიროების მქონე ბავშვების რეაბილიტაციას გულისხმობს. და ყველაზე მეტად დღეს მიხარია ის, რომ როდესაც გავიგე ამ ღონისძიების შესახებ და უკავშირდი ისეთ ხატრებს, როგორიც არის ბატონი ზურაბ ნიჟარაძე, ლევან ხარანაული, მამუკა ცეცხლაძე და აი თვითონ მითხეს, რომ მადლობები აქეთკენ მიხადეს, რომ აქვთ იმის საშუალება, რომ მიიღონ ესეთ ღონისძიებაში მონაწილეობა და დაეხმარნონ პალიატიური მკურნალობის ქვეშ ბავშვებს. ჩემი ხომ მერკინის ბადისგან გაკეთებული ნამუშევრები მაქვს აქ წარმოდგენილი, ორი ნამუშევარია და ისინი უკვე გაიყიდა და ნანო უფრო ეხა უფრო მეტი არ მოვიტანთ. ფონდი ანა ბავშვებისთვის 2016 წელს ჩამოყალიბდა და მის მიერ არაერთი პროექტი განხორციელდა.